გამარჯობა. შეიძლება რომ დავიწყო. როგორია სკოლა? მოგწონს? კი, მომწონს. უბრალოდ აი ადრე რომ უნდა ავდგე და ბევრ დავალებას მაძლევენ ხოლმე და ეგ არ მოყვარს. ცოტა მეზარება ხოლმე და. შენ? მოგწონს უნივერსიტეტი? უნივერსიტეტი მომწონს, მაგრამ დავალებებს რომ მაძლევენ მეც ეგ არ მომწონს ცოტა შორის. მაგრამ გამოცდა როცა გვაქვს. მე ხშირია ღამის თენებები, ფიქრები და ასე შემდეგ. ეგ ცოტა რთულია. სტუდენტობაზე თუ გიფიქრია? როგორ წარმოგიდგენია უნივერსიტეტი? ძალიან მაინტერესებს აქ რა ხდება, როგორ რაღაცებია და ყველაფერი მაინტერესებს ძალიან. საინტერესოა რა ქალობა ძალიან, ლამაზიეთან და ყველაფერი ძალიან საინტერესოა. შენ გინდა სკოლა მოგენატრა? კი, სწორედ ის მომენატრა იქიდან გამომდინარე, რომ დრო მქონდა თურმე იმდენი, რომელსაც ვერ ვიყენებდი და ეხა დავაფასე ის წლები და ის დრო, რომელიც მქონდა. შენ თუ გაქვს საგანი, რომელიც მოგწონს? კი, ინგლისური მყავს ყველაზე ძალიან. ესე. აი, მოდი სხვა. რომელიც არ მიყვარს? აი, ყველაზე საინტერესოა, რომელი არ გიყვარს? ფიზიკა და მათემატიკა ალბათ. ხო, ხო, თულია. და ამ ციფრებში და რიცხვებში. აბა, ეგ ორი ესე ყველაზე მეტად არ მიყვარს. თამაშობ ვიდეო თამაშებს? გიყვარს? არა, მიყვარს სამაგიდო თამაშები უფრო მიყვარს და რა ვიცი კიდე. კიდე რა მიყვარს? ცეკვა. მართლა? კი, ძალიან მიყვარს ცეკვა. აქ გაქვთ რომ თამაშები არა? კი. კი, შეგიძლია რომ ითამაშო ფეგბურთი, კალათბურთი, ცეკვაც შესაძლებელია სხვათა შორის. უბრალოდ ხო, ეს ალბათ ცირცია უნივერსიტეტი, სადაც რაც გინდა იმას აკეთებ საბოლოო ჯამში და რაც გინდა ყველაფერი გამოგდის რა. ცეკვიდან დაწყებული, დამთავრებული სპორტით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი რაღაც. ეხლა გადავედით ყველაზე საინტერესო ამბავს. არ ვაწყენილოთ ერთმანეთს და ყველა ერთმანეთთან თბილად რო ვიყოთ. კარგი იქნებოდ. ნამდვილად. უნდა აკეთოთ ის, რაც გიყვართ. ყოველთვის. იმიტომ რომ დღეს იგრძნობა ეს ცუდი რაღაც, რომელიც საკუთარი პროფესიის არსიყვარულიდან მოდის. და ხო, რაღაც იძულებით არჩევით და ასე შემდეგ, ასე რომ რასაც გიყვართ, რომ აკეთებ, ბევრად უფრო კარგად გამოვა და ბევრად უფრო პროფესიონალი ბევრი გვეყოლება ქვეყანაში, ასე მგონი. წარმატებები ელენე. შენც. მადლობა.